მდგევართ ხიდზე, რომელიც განმუხურს და ანაკლიას აკავშირებს. როცა დავიწყეთ ამ რეგიონზე ფიქრი, რამდენიმე წლის წინ, დავიწყე შენებლობა და რამდენიმე სასტუმროს შენებლობა მოვახერხეთ. ასევე აკვაპარკი და ძალიან დიდი პროექტები იყო, ძალიან ბევრი ინვესტორი იყო დაინტერესებული, რომ ფული ჩაედო ამ რეგიონში, ამ მართლა პერსპექტიულ ქალაქში და მერე პორტშიც, ლაზიკა, რომელიც უნდა დაკავშირებულიყო ბათუმის მაგისტრალზე ახალი გზით ანაკლია ფოთით. და არია აქაურობა, სამწუხაროდ არ ფუნქციონირებს არაფერი, სამწუხაროდ წყალი მიაქვს ბულვარი, იმიტომ რომ ეროზიას აქვს ადგილი, აბრაზიის პრობლემებია. ამაზე უნდა ყოფილიყო ნაპირსამაგრის სამუშაოები ჩატარებული, ჩვენ ტენდერი ქონდა გამოცხადებული. ეს ტენდერი ახალმა მთავრობამ გაუქმა, როცა ვიკნებით ხელისუფლებაში, გავაგზავნოთ ამ შეჩერებულ პროექტების აშენებას.